მე ვარ მარიამ ბერიძე, 17 წლის, 12 კლასის მოსწავლე, აბიტურიენტი. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ რაღაც პროფესიული განათლებები მივიღო უნივერსიტეტის გარეთ და მცირე ბიზნესი წამოვიწყო ჩემს კურორტზე ბახმაროში, ან აქვე ჩემს სოფელში, რომ განავითაროს ჩემი სოფელი და ჩემი კუთხე. ბევრი ტურისტი ჩამოდის სეზონურად ბახმაროში. ძალიან ბევრი კომპანიებია, ვინც უზრუნველყოფს მათ აყვანას ბახმაროში, დასვენებას და ასე შემდეგ. ანუ ამ ძალიან ბევრი სამუშაო ადგილები გამოაჩინა და ჩემს სოფლებს დასაქმნენ. მინდა რომ უამრავი მსგავსი საქმიანობა იყოს, ბევრი კომპანიები იყოს, ვისაც ექნება საკუთარი სასტუმრო, ჩამოიყოს ეს ტურისტი და აღარ იქნება ის აუცილებლობა, რომ წავიდნენ სტუდენტები, რომელიც დაასრულებენ სწავლას დარჩენ ქალაქში და მინდა რომ წამოვიდნენ აქეთ ისიყვნენ და აი როგორც ხა ჩვენ სკოლაშია ძალიან მცირე რაოდენობა მოსწავლეების, მინდა რომ ასე აღარ იყოს, მინდა რომ ჩემი სკოლა, ჩემი სოფელი ყველანაირად განვითარდეს. ბახვის გავიცანე, როცა უკვე ჰესის მშენებლობა დაიწყო სკოლაში, ძალიან ბევრი დადებით რაღაც გააკეთეს, უამრავ ლექციებს ატარებენ. უფრო მეტად გამიღვივდა იმისი აზრი, რომ უნდა დავიცვა ბუნება, ეს არის უმნიშვნელოვანესი რაღაც და აი სულ სადაც ანუ გადავაბიჯებდა, სადაც მივალდა რაღაცა, ყოველთვის ვხედავ იმას, რომ ანუ ვიღაცამ ნაგავია და აქტოს მინდა რომ არამარტო ჩემს თავს გავწყლე, არამედ სხვებსაც. ეს ჩვენი საკუთრება და ჩვენ და გავწყლეთ ამას. ბახვი ჰესი, ჩვენ ვზრუნავთ ადამიანებზე, ბუნებასა და რეგიონის განვითარებაზე.